არმოვაწერე იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ჩემი აზრი მაგ არ ყოფილა დაფიქსირებული პროკურატურას შეეშინა მე მან დაუნიშნე რომ ეს არის პოლიტიკური დევნა რასაც ახორციელებს ბიზნა ივანიშვილი და მისი მთავრობა კერძო იუსტიციის მინისტრი და შენასაკთა მინისტრი და მისი ჩაწერა მათ ბუნებრივია და ასე ვთქვათ დისკომფორტი შეექმნა და არ ჩაწერეს და ძალიან მთხოვდნენ რომ მე ასე ვთქვათ ეს არ ჩამეწერა და სხვა რაღაცაზე ხელი მომეწერა მაგრამ მამას აზრი არა ჩემი ბძულის ბოლომდე თვითონ რამე უნდა წერონდა იქით. აღნიშნულად დაგაჩვენებ მეკითხებს გასული გამეჩვევლებრივად უბრალოდ ეს მათ არ მოეწუნა და ამის გამო არ შეიტანეს ოფში რასაც მე ასე ვთქვა ჩემი აზრი მინდოდა დამეფიქსირებინა რის უფლება ნებისმიერ მოწმეს აქ ვერ გეტყვი მაგ მუხლი პროგრამას უნდა ეკითხოთ ეს არა ჩემი ფაქტზე დაგაჩვენებით რომელიც 2008 წლის 2007 8 წლის ფაქტს რა დროსაც მე მაშინაც დავიკითხე და მაშინა დავუნწურავად გავიცი პასუხი. უბრალოდ ეს არის. აი დღევანდელი დაკითხვა ბრას. მათ უნდათ რომ რამენაირად შეძლონ და დააჩოგონ და გააჩერონ და აქ სამეგრელოში მოძრაობა, რასაც მაგენ ვერ მიახსებენ. ნამდვილად. თვითონ არიან შეშრები და იმიტომ მე მორჩა. არა, თავიდან დაკითხვა შევლებდივარ ამ ფაქტთან დაკავშირებით, მაგრამ მე აუხსენი შევლებდივარ, რომ საიდან როგორ რანაირად ჩემ დაგავი როგორ გახორციელ და მე რამდენად ვარ უკვე პროკურატურაში ალბათ ერთი ოთახი კიდე შეიძლება ისე უფასოდაც მეკუთრის პრინციპში აუხსენი ყველაფერი როგორ იყოს ნარკოტიკის ჩადება ზიარაღის შემდეგ კიდე აბსოლუტური ბრალდებები რითაც ეხლა სასამართლოში არის საქმეები არაფერი ესენი ითხოვდნენ გარკვეულ კითხვებზე პასუხის გაცემას რა არ ვიცი კითხვები შეკითხვები იყო ამ ასე ვთქვათ ჩემის ფაქტთან დაკავშირებით რა ადრე მოხდა ჩემის ფაქტთან დაკავშირებით რაზეც მე ადრე გავეცი პასუხი 2000 მე არ გამომრიცხავო ხვალ ზეგ კიდე ვარ რაღაც არ ვიცი რაღაცები მოიგონა რა ეხლა შეიძლება ხვალ რაღაც მესხია გამოჩდეს ვიღაც პირობითად ვამბობ რა ვიღაც გვარები გამოჩდეს ვიღაცებმა ვიღაცებმა თქვა ეს იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა თენგიზ გუნავას მიმართ რომელსაც არაერთხელ უკვე მეოთხე საქმეა რაც გამოიტანეს თითქოს და სააშკარაოზე როგორც მისი შესვლის წინ ამბობთ ჩვენ რომ ეგ იყო ჩვეულებრივი პოლიტიკური დევნა რომელსაც ახორციელებს დღევანდელი ხელისუფლება საპრეზიდენტო არჩევნების წინ რათა შეიტანოს დეზორგანიზაცია ნაციონალურ მოძრაობაში მაგრამ ეს იქნება თეგის გუნავა, ეს იქნება ლაშადამენია თუ ეს იქნება სხვა ხვალდა ზეგ ჩვენს მაგივრადაც ჩვენი მოვლენ და ამ საქმეს გააგრძელებენ ბოლონდე. ზოლა ჩვეულებრივად გრძელდება.